하나 쉐이크 해 그래? 너무 쉐이크 드셔도 Thank you.
Çok güzel.
10 კილოგრამი ოსიპიანი. შემდეგ ასოცი მივა გოგოლ გოგოლაძე გიორგი. Фотографии пусть кто-нибудь фотоаппарат возьмет, да сними. У меня фотоаппарат, я принес. Я не могу двумя снимать. Скажи, Гриша. Арчай Твола. Того вину штангазе, а соци килограмми, Гоголадзе, Георгий. Гио, Ачка! Моем задеба Тутарашвили, Георгий. Та шевдек Татишвили, Нодари. Thank you.
არ არის დაამთავრა გამოსვლა ნულოვანი შედეგით. ამ წემდი ბოძიშვილი 135 კილოგრამი დავაყენო შტანგაზე. 75 კილოგრამში მამრე წვენ კატეგორიაში გამოვიდა ორი სპორტსმენი და ორივე დაამთავრა გამოსვლა ნულოვანი შედეგით. 135 კილოგრამი გოგოლაძე გიორგი. წედავდა მაგრამ მაინც არ გამდე ამ უნდა და დაამთავრა გამოსვლა შედეგით 125 კილოგრამი. დავატყოს შტანგაზე 140 კილოგრამი. ქუთარაშვილი გიორგი. გოგოლი დავითი. შემდეგ მოემზადება დადეშვილი ნოდარი. ჩუმე დარბაში შტანგის ზონა 225 კილოგრამი. დავზადეთ მისაცხურებლაკიდან დავზადეთ სკავზე. Thank you.
Давай, Гриша!
Давай, давай. Давай, давай.